ხალო, ჩვენ ეხლა უნდა ვიძახოთ ეს, რომ ეს ხალხი ლენჩი ვერ ხვდება. ჩვენ რო ეხლა ევროპა ვყოფილიყავით. და დაპუსტიმ ეს კაცები რო გათხოვილიყვნენ ერთმანეთზე და ირაკლი ღარიბაშვილი რო მოეყვანა ცოლად კობახიძეს. ეხლა ხო გვეყოლებოდა ერთი დანგრეული ოჯახი. მამუკა მდინარაძეს რომ მოეყვანა ლილუაშვილი, და მეორე დანგრეული ოჯახი. ხარებას რომ მოეტოცა, კაცო, ზარქუა და ეძალა და დარჩენილიყო ახლა მოტაცებულ ზარქუას უკან იმ წაიყვანდა. ხო გვეყოლებოდა კიდევ ერთი დანგრეული ოჯახი. ხო და აი ვერ ხვდებიან ესენი რომ შენ არ ჩუნდა ოჯახები. ვერა, ვერ ხვდებიან და უვიზო ნიშნავს გათხოვილ კაცს, კაცო, გიმინდა ეხა ნუგზარი რო გათხოვდეს. უვიზო როგორ არ ქონდა აქამდე, ქალო? რატო არ გათხოვდნენ აქამდე? მოიცა ეხლა თუ გათხოვდებიან და პუსტიმ უვიზო თუ შენ არ ჩუნდება, ეხლა მანამდე რო ქონდა 12 წელი უვიზო, ხომ არ გათხოვდნენ, აი ზაბუდალა ეს ეხლა ნუგზარს და მოიცა ნუგზარი გათხოვილია?.